პირველი არხი ტელესკოლა, გაეროს ბავშთა ფონდი და განათლების კოალიცია წარმოგიდგენთ. მოგესალმებით, ეს არის გადაცემა რჩევები მშობლებს, საუბრობთ ბავშვის განვითარების საკითხებზე და დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა არის ძალიან საინტერესო ენობრივი განვითარება ადრეულ ასაკში და ჩვენი გადაცემის დღევანდელი სტუმარი არის ნინო ცინცაძე, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის, ესე იგი კომუნიკაციის, ენის და მეტყველების სამაგისტრო პროგრამის ხელმძღვანელი. ძალიან მომწონს ესე იგი ამ პროგრამის დასახელება, იმიტომ კომუნიკაცია, ენა, მეტყველება. სამივე მხრივ გამოწვევები გვაქვს და თქვენ ეს ერთი მასში მოაქციეთ, ასე ვთქვათ. მოგესალმებით. სწორედ მაგითა შეიქმნა ჩვენი პროგრამა ამ გამოწვევების არსებობის გამო. კი ბატონო, ჩვენთან ერთად არიან ასევე ნინო ჯიჯავაძე, ადრეული განათლების სპეციალისტი და ანასტასია მთავარი, ასე ვთქვათ, წამყვანი ამ გადაცემის. ნინო, სანამ დავიწყებთ, როგორც ტრადიციულად, ესე იგი, სანამ ჩვენ საუბარს დავიწყებთ, თქვენ რომ გითხრათ დღეს რა საპირებთ? მოგესალმებით. დღეს ყოველას ვაკეთებთ. დღეს ჩვენ ვაკეთებთ სასაცილო ტანთავებს. ანასტასია მოიფიქრა ეს სახელი, ხო, ანასტასია? ჩვენ ჭრით, აი ესე. ჩვენ დაგჭირდება მაკრატელი, ფუცელი და ფერადი ფანქრები. ჩვენ მარტივი რაღაცები გჭირდება ამ წიგნაკის დასამზადებლად, ხო? ჩვენ გავჭრით და ვაკეთებთ აი ასეც. ანუ თავად პრინციპი ის არის, რომ კი ასეც ვაკეთებთ. აი მეაქ დავხატავთ ტანს. და აქ თავს და აქ ფეხებს. მე აქაც იგივეს და აქაც იგივეს. და მე რო გავშლით სხვადასხვა მეებს ძალიან სასაცილო ისინი გამოვა. ძალიან ადვილია რო გაიცინოთ და ძალიან სასაცილოებია. ბატონო, სახელი საინტერესო აქვს, სწორად გავიგე, ხო, ანთავები? კი, ანასტასია მოიფიქრა, ხო, ანასტასია. ძალიან სახელი არის. ჩვენი გადაცემის თემა არის ეს ენობრივი განვითარება და რაღაცნაირად ტრადიციად ჩამოვაყალიბეთ, რომ ჯერ რაღაც დეფინიციას ასე ვთქვათ გავგმართოთ, ხო, აი რა არის ეს ენობრივი განვითარება, რა არის მისი წინაპირობები და შეიძლება რაღაც ასაკობრივი მახასიათებლებზეც ვისაუბროთ. ნუ ენობრივი განვითარების ესე მარტივად ერთი დეფინიციით განმარტება ძალიან რთული იქნება. ენობრივი განვითარება არის პროცესი, რომელიც დაბადებამდე იწყება. დაბადებამდე უკვე არსებობს გარკვეული კვლევები, რომელიც ადასტურებს, რომ მოცლად ყოფნის დროს უკვე 7-8 თვიდან, მაგალითად მშობლები, რომლებიც ერთი და იგივე დროს, ერთი და იგივე ლექსს ან მოთხრობას უკითხავდნენ ბავშვებს ფეხმძიმობის დროს, შემდეგ ბავშვის გაჩენის მერე ძალიან მალევე 1-2 თვის ასაკში იგივე ტექსტს, იგივე ინტონაციით როცა უკითხავენ ხოლმე და ბავშვების რეაქციებს ამოწმებენ, აშკარად განსხვავებულია მათი სომატური, ანუ სხეულებრივი რეაქციები, ვიდრე მაშინ, როდესაც შეიძლება ვინმე სხვა ტექსტს კითხულობდეს ან რამე სხვას ამბობდეს იმ დროს და ანუ აქედან გამომდინარე და ბევრი სხვა კვლევითაც დადასტურებული ენობრივი განვითარება არის პროცესი, რომელსაც საფუძველი ეყრება დაბადებამდე და შემდეგ ყველა მომენტი დაბადების დღიდან. პირველი კომუნიკაცია, როდესაც ბავშვს მშობელი გაუღიმებს და ბავშვის საპასუხო ღიმილს მიიღებს, თვალებში მზერა, აი ეს ემოციის გაცვლა, გამოცვლა, დიალოგი რა არის, კომუნიკაცია რა არის, ხო? ეხლა მე ვსაუბრობ თქვენ მისმენთ, მე უნდა გავჩერდე და თქვენ უნდა ისაუბროთ, ხო? აი ეს გაცვლა, გამოცვლა, რაც არის დიალოგის მახასიათებელი, ეს ყალიბდება სწორედ დაბადებისთანავე. მშობლებისთვის ყველა საინტერესოა შედეგი. დიახ. როდესაც ბავშვები იწყებენ ლაპარაკს, მაგრამ აი ის პროცესები, რაც მეტყველების დადგომამდე ვითარდება, არის ძალიან საინტერესო და ყურადსაღები. სხვა ადამიანზე ყურადღების ფოკუსი, ემოციური ჯერ და მერე ამაში უკვე ერთვება რაღაც ინიციატივების გამოხატვა, რაღაც მინდა და ამ რაღაცას მივიღებ უფროსისგან. გარემოს რეგისტრი, გარემოს წინასწარ მეტყველება არის ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი ასევე. თანამედროვე კვლევები ძირითადად იმაზე ლაპარაკობს უკვე, რომ ადრე როგორ იყო, ხო, რაც ძალიან გვაინტერესებდა, ვითვლიდით იმას, რომ 6 თვის ასაკში ტიტინებს, 1 წლის ასაკში 1-2-ს, რამდენიმე სიტყვას მაინც უნდა ამბობდეს,
ორი წლის ასაკისთვის ბავშვი უნდა იწყებდეს ორ სიტყვიანი წინადადებების ამ ფრაზების თქმას და უკვე ორ წლინახევრიდან სამ წლამდე პერიოდია, როცა ეს ძალიან სწრაფად ვითარდება ენა, უკვე რთულ წინადადებებს ამბობენ ბავშვები და ასე შემდეგ. ეს ეტაპები რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო და საინტერესო კი არა, ძალიან მნიშვნელოვანია და დღემდეც ესეა ნებისმიერი ქვეყანაში დაბადებული ბავშვი სწორედ ამ ეტაპებს გადის და ამ ეტაპების მიმართ ძალიან ყურადღებით უნდა ვიყოთ ყველანი. მაგრამ ეხლა ამაზე მეტად მნიშვნელოვანი, რასაც ფიქრობენ და რასაც აკვირდებიან, არის სწორედ აი ეს კომუნიკაციური პარტნიორის როლი. კომუნიკაციურ პარტნიორს ეძახიან იმ უფროს, რომელიც ბავშვთან ყველაზე დიდ დროს ატარებს. ეს შეიძლება დედა იყოს, შეიძლება მამა, ორივე ერთად, ბებია, ბაბუა, ძიძა, ნუ რა ვიცი, ძალიან ბევრი ადამიანი. ამ ხალხ ძიძებს ესე იგი ძალიან დიდი მნიშვნელობა. ძიძებს ანუ იმ ადამიანს, ვისთან ერთადაც ბავშვი ძალიან დიდ დროს ატარებს. როგორ ელაპარაკება, რას ელაპარაკება, რამდენად შესაბამისია მისი ენა. Да, ისევ გავიმეორებ ძალიან პატარა ასაკიდან, რაც უფრო მეტი კომუნიკაცია გვაქვს ბავშვთან, მით უფრო ადვილად ახერხებს ბავშვი ამ ეტაპების გავლას. არ მიხსენებია კიდე ძალიან მნიშვნელოვანი რამ ენობრივი განვითარების მზაობისთვის, რაც არის გაზიარებული ყურადღება. თავიდან ეს ყალიბდება ზუსტად აი ამ ორმხრივ კომუნიკაციაში, როცა ორი ადამიანის ყურადღების ფოკუსი არის ერთმანეთთან. ოღონდ მე პრაქტიკაში ეს როგორ გამოიყურება? 6 თვის ბავშვი მიჭირავს ხელში და რაღაცა მოხდა. Ну, ვიღაც შემოვიდა ოთახში, ან რაღაცა დავანახე. ჩემი ყურადღების ფოკუსი ამას ველაპარაკებოდი, ხო? ჩემი ყურადღების ფოკუსი წავიდა იმ რაღაც მოვლენისკენ, ბავშვის ყურადღების ფოკუსიც წავიდა იქითკენ. ანუ სამკუთხედი შეიკრა. ეს გაზიარებული ყურადღება სწორედ ეს არის. პარტნიორები და პლუს მესამე რაღაცა საგანიან მოვლენა. როცა ეს ყურად მე ისევ ერთმანეთზე გამოდის ყურადღება და მე აი ეს სამკუთხედი არის უმნიშვნელოვანესი. თავიდან ამ ესე იწყება, რომ ბავშვი აქცევს ყურადღებას იმას, რასაც პარტნიორის ყურადღება მიმართული და მე უკვე ბავშვი იწყებს თავისი ყურადღების ფოკუსის გაზიარებას პარტნიორისთვის, რომ აი შეხედე რას ვაკეთებ. აი ნებისმიერ ეს მომენტი, როცა ბავშვი თამაშობს და ამოხედავს, მიყურე რას ვაკეთებ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა. აი ეს ელემენტები ავითარებს ენას და კომუნიკაციას და შესაბამისად მე მეტყველებას. აჰა, გასაგებია. გარკვეულწილად ისაუბრეთ, თქვა და აი რას უნდა მივაქციოთ ყურადღება, ხო? კიდევ თუ არის რაიმე და აი რა დროს გება უკვე თქვა სპეციალისტის საჭიროება, ხო? როცა თქვა აი მენობრივი განვითარების კუთხით რაღაცას ვატყობ, ხო? რაც ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე, როდესაც მშობელი იწყებს რაღაცნაირად შფოთვას ან ნერვიულობას, ხო, მაგრამ აგვიანებს ჩემი შვილი ლაპარაკს და პლუს მინუს რამდენიმე თვე შეიძლება რომ არ ვინერვიულოთ. ამბობს ბავშვი რამდენიმე სიტყვას, წლის 6 წლის და 6 თვის ასაკში, წლის და 8 თვის ასაკში ეს სიტყვებს რაოდენობა ნელ-ნელა იმატებს. 2 წლის ასაკისთვის უკვე არის ეს ორ სიტყვიანი ფრაზების კომბინაცია. მე 27-28 თვის ასაკისთვის ძალიან მრავალფეროვანი ხდება უკვე მეტყველება და შემოდის 3-4 სიტყვიანი წინადადებები და უფრო რთული ენობრივი კონსტრუქციები. თუ ბავშვი დავშვით 2 წლის ასაკისთვის არაფერს არ ამბობს, ეს უკვე არის ნიშანი იმის, რომ სპეციალისტს მიმართო, მაგრამ აი ეს მანამდე ნიშნები სწორედ იმიტომ დავახასიათე, რომ ძალიან შესაძლებელია, რომ მანამდეც მივაქციოთ ამას ყურადღება და თუ ეს ნიშნები არ არის, თუ ბავშვი ნაკლებად დაინტერესებულია გარშემო ადამიანებით, ადამიანზე ფოკუსით, ადამიანთან ყურადღების გაზიარებით, ამ ემოციური გაცვლა გამოთვლით, ეს უკვე შეიძლება იყოს ნიშანი იმისა, რომ ხო არ დავინტერესდა სპეციალისტის აზრით. ეს ერთი მომენტია, მაგრამ სადაც შეიძლება რაღაც კომუნიკაციური სირთულეები იყოს, უფრო სერიოზული. მაგრამ ყვანან ესეთი late talkerები, ანუ ბავშვები, რომელიც უბრალოდ გვიან იწყებენ საუბარს. დიდარი ენობრივი გარემო არც ერთ ბავშვს არ აწყენს და მათ შორის ბავშვებს, რომელიც უფრო აგვიანებენ ენობრივ განვითარებას, მაგრამ თუ ეს ელემენტები სახეზეა, მაშინ შეიძლება რომ უფრო ნაკლებად ვინერვიულოთ. კი ბატონო. ნინო, სანამ აი კიდე ერთ მნიშვნელოვან საკითხზე გადავალთ, რაც გაჯეტები არის, მოდი ნახოთ აბა ჩვენ მეგობრები ნინო და ანასტასია რა ეტაპზე არიან. ანთავებს როგორ აკეთებს? ანთავებს, ხო?
ჯერ არ დაგვისრულებია, ხო, ანასტასია? ჯერ პროცესში ვართ, მაგრამ ძალიან სასაცილო ძინეკები გამოვწეს. მე როგორც მიხვდი, ზოგ კაც უნას თავი შუაში ექნება, ზოგს თავში და ზოგს ბოლოში. სხვა ასე არა, მაგრამ არა. უბრალოდ პერსონაჟები იქნება სხვადასხვა, ზოგის თავი მეორე ადამიანის ტანზე აღმოჩნდება, ტანი სხვა პერსონაჟის ფეხებთან და ნახოთ რა გამოკლება. ანასტასია, შენ რას გვეტყვი? როგორ მიდის პროცესი? მოგწონს? ძალიან სასწაულო გამოდის, შემიღო თარ მინდა. არა, არ გიყურებ, არა. ნახე სურპრიზი. არ, მაშინ ჩვენ გავაგრძელებთ და. არ გიყურებ, არა. ბოლოს ნახოთ. ესე იგი გაჯეტები ვახსენეთ, ხო, ხა თანამედროვე ბავშვები ძალიან ხშირად ურთიერთობენ, აი ახლა თქვა გადაცემის ჩაწერის პროცესში ჩემი შვილი გველოდება გაჯეტის ხელში. ძირითადად საუბარია თქვა მის უარყოფით გავლენაზე და ნუ დღეს ჩვენ საუბრობთ თქვა ენობრივი განვითარების კუთხით და რა გავლენა აქვს თქვა აი ამ გაჯეტებს და თუ აქვს დადებითიც ამ კუთხით. ხა დავიწყოთ პოლიტკორექტულად დადებით გავლენებზე. კი ბატონო. საუბრით პირველ რიგში ყველაზე დადებითი მშობლისთვის არის ეს, რომ აი ნახე წნარად ზის თქვენი შვილი გარეთ და არ დივარდება თოთახში. ეს ნუ გაჯეტების დამსახურება ალბათ დიდწილად, მაგრამ ამას თავისი ცხადია უარყოფით იმხარეც აქვს, იმიტომ მშობლები იმხელა კომფორტს გრძნობენ ამ დროს, როდესაც შეიძლება ბავშვი საათობით იჯდეს გაჯეტთან. მაგრამ ნუ აი ძალიან მნიშვნელოვანია გავაცნობიეროთ, რომ თუ ამის რეგულირება არ მოხდა ამ დროის რაღაცნაირი მენეჯმენტი, მაშინ შეიძლება მართლა სერიოზული პრობლემები გამოიწვიოს ამან კომუნიკაციის ენისა და მეტყველების განვითარების თვალსაზრისით. Ну ай დადებითი შეიძლება კიდე ის აქ, რომ იქ შეიძლება რაღაც ახალი სიტყვები ისწავლოს, ფერები ისწავლოს და აი სწორედ ამის გამო ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც მშობლები ასე თქვა ამბობენ, რომ კარგია პირიქით ისწავლა ფერების ცნობა, ისწავლა ისეთ სიტყვები, რომელიც დავშოთ მე არ მისწავლებია და იქიდან ისწავლა. Ну натип моторикас авитарებს თავის თავად, ცხადია ტექნოლოგიასთან ურთიერთობის საშუალება აქვს ბავშვებს, მაგრამ აი სწორედ იმის გამო, რომ ენის განვითარება იწყება დაბადებიდან და ყველაზე რაც არ მithkoms მე, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ყველაზე სენსიტიური ასაკი, ყველაზე მგრძნობიარე ასაკი ენის განვითარებისთვის არის დაბადებიდან 3-4 წლამდე ასაკი. ანუ საერთოდ თავის ტვინის განვითარებისთვის არის ეს ყველაზე სენსიტიური ასაკი. ყველაზე სწრაფად ადამიანის თავის ტვინი ვითარდება ამ ასაკში. და ყველაზე მნიშვნელოვანი ფუნქციები, რომელიც თავის ტვინში ამ დროს ვითარდება, ეს არის შემეცნებითი და ენობრივი ფუნქციები, ხო? წამში დაახლოებით 700 სინაფსური კავშირი მყარდება ამ ასაკში, პატარა 3 წლამდე ასაკში ბავშვის თავის ტვინში. და ეს ყველაფერი არის მიმართული იმისკენ, რომ ენობრივ განვითარებას შეეწყოს ხელი. ენა ისწავლება ცოცხალ ურთიერთობებში. გაჯეტებიდან ისინი ისწავლიან რამდენიმე ფერს, ისწავლიან რამდენიმე სიტყვას, მაგრამ კომუნიკაციას, ენობრივი სტრუქტურების აწყობას, ენის გამრავალფეროვნებას, რა სიტუაციაში ვის როგორ უნდა ველაპარაკო, როგორ ცვალო ენა, როგორ უნდა დავიცვა პაუზები, როგორ უნდა გავითვალისწინო მოსაუბრის პერსპექტივა, ეს ყველაფერი ცოცხალი ურთიერთობებით ისწავლება. ამიტომ ნებისმიერ საათი, რომელიც აი ამ ძალიან სენსიტიურ დროს დაბადებიდან 4-5 წლამდე დათმობილია გაჯეტებს, ეს არის დრო, რომელიც აკლდება აი ამ ცოცხალ და მნიშვნელოვან პროცესს. ამიტომ მე გონი სასწრაფოდ უნდა დავამთავროთ გადაცემა, რომ არ გავგრძელდეს ამ ჩვენ შუს დიდი ხალი გაჯეტთან ყოფნა. სხვა ჩურს ეს ანუ კარგი ანალოგია არის აი დისტანციური და პირისპირ სწავლებას შორის, ხო, რა ის არის კენკას. იმდროს ეს ემოციური ურთიერთობა ძალიან ბევრს. ძალიან ბევრს. და აი ძალიან პრაქტიკული ვთქვათ რჩევები რო უთხრათ, აი რა უნდა შეიძლება გააკეთო შორის. გაჯეტებიდან რო დავიწყოთ, აი ესეთი ეს ამერიკული ჯანდაცვის ასოციაციის პირდაპირ გაიდლაინებია, რომ 18 თვემდე საერთოდ არ მივაკაროთ. 18 თვიდან 24 თვემდე დღეში 9:00 საათი, ოღონდ ისიც უფროსის გვერდით. რო შეიძლება რაღაც ხარისხიან გადაცემას 9:00 საათი ერთად უყუროთ და ამის შესახებ თან კონდეს კომუნიკაცია. 2 წლიდან 5 წლამდე ეს არის დღეში 1 საათი. აქაც მშობლის მიერ შერჩეული ხარისხიანი პროგრამები და ისევ ამ თემაზე უფროსთან კომუნიკაცია. ანუ იმ რეალობასთან რა რეალობაში ჩვენი ბავშვები არიან, ეს რჩევები ძალიან რადიკალურად განსხვავდება. ეს რაც შეეხება გაჯეტებს და სხვა რჩევა, რაც
ძალიან ზოგადი შეიძლება იყოს, რომ რაც შეიძლება მეტი ცოცხალი კომუნიკაცია ბავშვთან ყოველდღიურ ცხოვრებაში, ეს იქნება ერთად საჭმლის გაკეთება, ერთად მაღაზიაში წასვლა, ოღონდ ამ დროს ძალიან ხშირად ენა უფროსების არის ხოლმე დირექტიული. აბა ეს გააკეთე ხამ, ან ცოტა დამცინავი. რა გჭირს ხაბ რა დაგემართა, მე ვერ მიხვდი რომ ესე უნდა მოიქცე. აი ამ ენის შეცვლა არის ძალიან მნიშვნელოვანი, პარტნიორულ ენაზე გადასვლა. ასევე ძალიან კარგი მაგალითია სამი ბადრიჯნის მაგალითი, ქვია. სუპერმარკეტში შედის დედა და პატარა ბავშვი, სკოლამდელი ასაკის ბავშვი ერთად. და ბავშვი დაინახავს ბადრიჯანს, რომელიც მანამდე არასდროს არ უნახავს. და დედას ეკითხება, რომ ეს რა არის? და სამი სცენარია, როგორ შეიძლება დედა მოპასუხოს. ერთ შემთხვევაში დედა პასუხობს, რომ მოიცე, დადე, ხა ეს არ გჭირდება და მიდიან იქით, რაც გჭირდებათ. მეორე სცენარია, რომ ეუბნება, ეს არის ბადრიჯანი, მაგრამ არ გჭირდება. ანუ, ნუ უსახელებს. მესამე ვარიანტი არის, როდესაც დედა ეუბნება. ეს ბადრიჯანია, შენ ეს არასდროს არ გინახავს, ხო? იცი, ბადრიჯანი არის ერთადერთი ბოსტნეული, რომელსაც აქვს იასამნის ფერი. გინდა გაინტერესებს, რომ გასინჯო? ნუ თუ ბავშვი ეტყვის, რომ მაინტერესებს, მოდი აბა არჩიე რამდენი გინდა და ერთად ავწონოთ. ავწონეთ, ნახეთ რამდენი კილოა, ორი ბადრიჯანი 1 კილოა. მოდი აბა რამდენი ამოვიდა ფასი, ერთად დავაკრათ და წავიდეთ გადავიხადოთ. აქ ეხა გარდა იმისა, რომ რაოდენობაც ვისწავლეთ, ხომ ვის, ნუ ანუ ყოველ შემთხვევაში ამ ორი ბადრიჯანი ვიყიდე და სამი ბადრიჯანი, რამდენი კილო შეიძლება ეს იყოს? რა შეიძლება ეს ღირდეს? როგორ გადავიხადოთ? ჯერთი ჩემ აზრს პატივს ცემენ, მიხსნიან. ეს არის ურთიერთობის სხვა ფორმა, რომელიც არამხოლოდ ენობრივ განვითარებას უწყობს ხალხს, არამედ აზროვნების განვითარებასაც და ურთიერთპატივის ცემაზე დამოკიდებულ ურთიერთობებსაც. აი ამ ენის ცვლილება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან საინტერესო პრაქტიკული მაგალითი იყო და რა მნიშვნელობა აქვს ბავშვთან ერთად თქვა კითხვას, იმიტომ რომ ამაზეც ხშირად არის ხოლმე საუბარი, აი ენობრივი განვითარების კუთხით და შემდგომ უკვე ნინოს და ანასტასიას დაუბრუნდეთ. ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა და სამწუხაროდ ჩვენ ახლა რაღაც კვლევას ვატარებდით და ბევრ მშობელს შევხვდით საქართველოს მასშტაბით და ეკითხებოდით, აი რა არის მათთვის მნიშვნელოვანია სკოლამდელ ასაკში პრობლემატური თემა და ციგნი და ციგნის კითხვა არსად არ ამოვიდა როგორც რაღაცა მნიშვნელოვანი მოვლენა მათი და მათი შვილების ურთიერთობაში, რაც არ ძალიან დასანანი და ძალიან სამწუხარო. იმიტომ რომ ნებისმიერი ენა შედგება დაახლოებით 5000 საბაზისო ერთეულისგან, ლექსიკური ერთეულისგან. თუ ეს 5000 სიტყვა იცი ნებისმიერ ენაზე, შენ კომუნიკაცია შეგიძლია და იცხოვრებ თავს გაიტან მშვენივრად. მაგრამ ნებისმიერ ენაში ასევე რეალურად არის მილიონზე მეტი ლექსიკური ერთეული. და ეხლა, ნუ განვითარების თვალსაზრისით, ხო აქ ნიშნულობა 5000 სიტყვა იცი თუ მილიონი ან მეტი. და როგორც წესი, ჩვენ როდესაც ზეპირი მეტყველებით ვართ დაკავებული, ხო მიდი რა ის მომიტანე ბავშვზე და ის წავა და მოიტანს, იმიტომ რომ კონტექსტიდან კითხულობს. ანუ ზეპირი ენა არის ზარმაცი ენა. ადამიანები ეკონომიური არის ხარჯებიან ბევრი სიტყვების, სა თქმაა. აი ციგნებში ენა, საბავშვო ციგნებიდან დაწყებული, უკვე ვეღარ იქნება ეკონომიური, ხო? ციგნებში არის იმაზე ბევრად მეტი სიტყვა, ვიდრე საბაზისო 5000. სწორედ ეს არის მთავარი მიზეზი, რატომაც ძალიან ბევრი უნდა ვიკითხოთ ბავშვებთან ერთად. ძალიან სამწუხარო რეალობა არის ჩვენ კონტექსტში, თქვათ, არსებული სოციოეკონომიკური მდგომარეობიდან, იგივე ბოლოკლევები თუ ამრავ ოჯახში, თქვათ, რაღაც სამ ციგზე მეტი არ არის. არ არის კი. ამით შეგვიძლია ვიწინასწარმეტყველოთ, თქვათ, ჩვენი ეს ენობრივი განვითარება როგორც ქვეყნის ა დონეზე იქნება. ნინო, ანასტასია, თქვენ მეგონი უფრო სახალის ვამბებს რომ გადახვიდეთ, ხო, გაჩვენოთ სამბარ. თითქმის დავასრულეთ. ეს თანთავებთან დაკავშირებით. აა, ანასტასიას დარჩა კიდე ერთი. რაღაც თავიდან ძალიან ძალიან. მაგრამ თქვენ ხო არ გვეთყვით, თქვათ? აა, ხო, ეს არის ესეთი წიგნაკი სახალისო პერსონაჟებით, რომელსაც ჩვენ დავარქვით სასაცილო ტანთავები, ხო, ანასტასია? და ანუ აი რა, რატომ არის სასაცილო, ხო? თქვა, ეს არის მეტი წუთით. აი მოდი, თან ანასტასია. მაგრამ მოდი შევცვალოთ ახლა, გამოშეცვალე. აი ამ თავს ეს თავი. აი ახლა გასაგებია რას ისმობ. ფეხები სულს აქვს. აბა მოდი მე რე კიდე. ხეხო, სულს ხოზე დაცვია და ხოჭო აზის.
აბა, მოდი ხა სხვა უშებიანია და ო, როგორ უწება ვარდი. აა, როგორი მაისურია წვია ყავისფერი. აბა, ხა მოდი სო. და ყოდა ბოლო ჩაუცვამს. ანასტასიას მოდი ბა ანასტასია ხა შენის ნახოთ, შენ ციგნაკი. აბა, მოდი ვაჩვენო თქვენ ინას და გიორგისაც. ესე და როგორი ჭრელი შარვა. აი შეხედეთ როგორი. მოდი ა ჩვენც ნაჩვენე. და შეიძლება და ცალცალი თვალი რო აქვს სხვა ფერის. ეს ულაშებიანი და ამასაც ცალცალი შარვალია ძია, ხო? სად უნდა წავიდეს? ცალცალი. ამას თვალები არ უჩანს. აბა, აბა, ნახოთ მერე რა ხდება. ნინო, და ეს აქტივობა რაში დაეხმარება მშობლებს და თავად ბავშვებსაც? პირველ რიგში ძალიან სახალისად გაატარებენ დროს, ძალიან იხალისებენ, ხო, ანასტასია, როგორც ჩვენ ვიხალისეთ. ასევე იუმორის გრძნობაც გვითარდება ამ დროს, როდესაც თითქოს და შეუსაბამო ასაცმელი პერსონაჟი ერთად ხდება. ძალიან სახალისოა. ასევე გადაცემის თემა რაც არის, თქვათ, იგივე მეტყველების განვითარება ამ დროს, იმიტომ რომ ამ პერსონაჟებს თქვათ აღწერთ, შეიძლება ამბავი მოვიფიქროთ, ვინ არიან ესენი და შესაბამისად მეტყველების განვითარებასაც უწყობს ხელს. ესე იგი ძალიან სახალისო და საინტერესო იყო და დიდი მადლობა ნინო, დიდი მადლობა რა თქმა უნდა ანასტასიას და დიდი მადლობა ნინო თქვენ ვრცელი, მაგრამ მე მგონი გამორჩეულად საინტერესო გადაცემა გამოგვივიდა დღეს. დაგემშვიდობებით ერთი კვირით, შევხვდებით მომავალ კვირას. კარგად ზანდებოდეთ. ნახვამდის. ნახვამდის. ნახვამდის.